მარადიული თემებით და ღირებულებებით სავსე ფილმების ავტორი, კვეთრად ინდივიდუალური კინემატოგრაფიული ხელწერით. ნანა მჭედლიძის ჟანრული მრავალფეროვნებით გამორჩეული შემოქმედება, ეროვნული ხასიათებით, კოლორიტული პერსონაჟებით და თბილი იუმორით, რომელიც მაყურებლისთვის ასე ნაცნობი და ახლობელია, ქართული კინომემკვიდრეობის უმნიშვნელოვანეს ნაწილს წარმოადგენს. სახელოვანი კინორეჟისორი, სცენარისტი და მსახიობი სიცოცხლის ბოლომდე ანა ანტონოვსკაიას ქუჩაზე მდებარე ამ სახლში ცხოვრობდა. გამარჯობა. მოგდანდით. მიხარია თქვენთან სტუმრობა როგორც ყოველთვის? მეც მიხარია როგორც ყოველთვის. ეს განხლავთ სახლი ნანა მჭედლიძის, სადაც ის მცხოვრობდა ალბათ 1968-79 წლიდან. ეს მახსოვს იმერული ესკიზების დასრულების შემდეგ, სწორედ გადმოვედით ამ სახლში. და აი სიცოცხლის ბოლომდე 2016 წლის მარტამდე ის აი ამ სახლში ცხოვრობდა. დაიბადა ხონში და 27 წლის შემდეგ უკვე ის თბილისში ცხოვრობს მამიდებთან. არავისთვის არ უთქვამს და მესამე კურსამდე არც არავინ იცოდა, რომ ის თეატრალურში სწავლობდა. ეს შემთხვევით გაირკვა სტუდენტურ სპექტაკლზე, საკურსოზე აღმოჩნდა ერთი ნაცნობი და აი გახარებულმა ამცნო ნათესაობას, რომ ნანაო რა კარგი იყო სპექტაკლშიო და აი მაშინ შეიტყვეს სწორედ, რომ ის თეატრალურში სწავლობდა. თავდაპირველად აირჩია მსახიობის პროფესია. მსახიობის პროფესია და ის იყო კიდეც მსახიობი. რუსთაველის თეატრის მსახიობი იყო და რამდენიმე როლი მას აქვს კიდევაც შესრულებული ამ თეატრში. მაგრამ შემდეგ აი სწორედ ასევე თავისი მიზანდასახულობიდან გამომდინარე, მან გადაწყვიტა, რომ უნდა რეჟისორობა, საერთოდ კინოს არეჟისორო საქართველოში არისო, მაგრამ მაშინ აი რაღაც ექსპერიმენტულად გაიხსნა კინოსკოლა. და როგორ იწყება კინოში ნანა მჭედლიძის მოღვაწეობა? რა იყო პირველი ფილმი? საეტაპო ფილმი, ასე ვთქვათ. აი, პირველი ფილმი, რომელიც მან გააკეთა, იყო ჩქარი მატარებელი. სადაც ზეინა ბოცვაძე გამოჩნდა პირველად სწორედ. ეს იყო მოკლემეტრაჟიანი ფილმი და ესეც მე მგონი სადიპლომო იყო, აი როგორც კინორეჟისორის სადიპლომო ნამუშევარი. სულ მე მგონი 12-15 წუთი გრძელდება. და შემდეგი ფილმი უკვე გახლდათ აღმაფრენა, ცოტა ისეთი სიურეალისტური შინაარსის იყო. და ეს ფილმი აი თქვენ წარმოიდგინეთ, სრულიად უცნობი რეჟისორი, ახალგაზრდა, ასევე მოკლემეტრაჟიანი, რატომღაც ფრანგების ინტერესი გამოიწვია და გაიყიდა საფრანგეთში. მაშინ შედარებით იშვიათი იყო ასეთი რამ. და სრულმეტრაჟიანი ფილმი რამდენადაც ცნობილია? დიდედები და შვილიშვილებით. ეს არის სწორედ აი ამ ფილმით. დიდედები და შვილიშვილებით პირველი გასვლა საზღვარგარეთ კინოფესტივალზე. ბურდუხან! ა! ერთი კაკლებული გამოუტანე ვალღებსა. ო, რამდენი არიან? ორნი არიან. დროით. ქალბატონი ვერა დანკაძე, რომელმაც დიდი როლი ითამაშა მის შემოქმედებაში, ცხოვრებაში. ნამდვილად ვერა დანკაძე გახდა აღმზრდელი. ნანასი, შემდეგ ჩემი გამზრდელი და დედაჩემს არაერთ გზის უთქვამს, რომ რომ არა ის მისი როგორც რეჟისორის პროფესია ვერ შედგებოდა. და გადაღებული ყავს ეპიზოდებში. კი, სადღაც ეპიზოდ ნანას ახასიათებდა ეს თავის ახლობლებს ჩემი ჩათვლით, სადღაც გადაიღებდა ხოლმე. კი. არაჩვეულებრივი ფილმი რეზო ინანიშვილის მოთხრობის მიხედვით გადაღებული ვიღაცას ავტობუსზე აღვიანდება, სადაც სულ სხვანაირია სოფიკო ჭიაურელი. ჩემი აზრით სოფიკო ჭიაურელი ყველაზე ლამაზი არის ამ ფილმში. ნიჭიერი რასაკვირველია ყველგან არის, ლამაზიც არის, მაგრამ ყველაზე. ჩემი აზრით ასეა. აბა, ტურფებო ლამაზებო. რა გიღირს ბიძაჯან? თინა. აი ეს განხლავთ წიგნები ნანას ავტორობით.
მცირე მოთხრობებია, მოგონებები, ზოგი ფელეტონი, ძირითადად აი ამ ტიპის, ესეთი იუმორისტული ხასიათის მოთხრობებს წერდა. ბევრი შემდგომ უკვე სცენარის სახით შეიქმნა და გადაღებულია ფილმები, თუნდაც გასეირნება თბილისში. რაღაცა ნაწილი ლევან ჭედლიძესთან ერთად იყო ამ ნოველების, რაღაც ნაწილი იყო მხოლოდ ნანასი. შემდეგ ეს გაერთიანდა და ფილმის სცენარის სახე მიიღო. მაშა! Ასე რა? დაიჭი სვალი. დაიხე თუ კან დაიხე დაიხე დაიხე. მომსადეთ. რა გომერი? ნომერი? კარგი და ფარა. მომსადეთ. კარგი და ნომერი მოიცადეთ. რატო? გურველი წამოვიდა. როდეს უყურებდა აი ამ გადაღების პროცესს? თამაშობდა თვითონაც. ანუ იმდენად იყო ხოლმე ჩართული აი ამ იმ ეპიზოდში, რომელიც თამაშდებოდა, რომ თვითონაც თამაშობდა ამ მსახიობებთან ერთად. აპარატის მიღმა. ხომ არის ბატონო? რა ხარ ჩაიდე ფაშუკია? არის და რა ხარ? ვერ დაამონტაჟებ და რა გინდა? არა. გავგიჟდები. ეს გახლავთ სასტოენი, რომელიც გადაღებაზე თუ გადაღების შემდეგ ეს ზუსტად არ მახსოვს, ბორის პაიჭაძე მაჩუქა დედას, ის ძალიან მნიშვნელოვანი ნივთია. ბორის პაიჭაძე, რომელიც ფილმის კონსულტანტი იყო, ის თავიდან ბოლომდე ესწრებოდა, ის ავარჯიშებდა, ამზადებდა ფეხბურთელებს და კადრშიც აი გადაღების დროს თვალყურს ადევნებდა, რომ ტექნიკურად ყველაფერი სწორად ყოფილიყო. ეს გახლავთ რომელიღაც ფესტივალზე, ახლა აღარ მახსოვს, სპეციალური პრიზი სპორტსმენებისგან, ნუ საბჭოთა სპორტსმენებისგან, მაშინ ეს ქვეყანა იყო. და ეს ახლა სპეციალურად გამოვიტანე, ეს დღეს ალბათ უკვე სახალი, მაშინაც სახალისო იყო, არავინ სერიოზულად ამას არ აღიქვამდა და ახლა დღეს რო დავინახე, ხო გამახსენდა ეს ლენინის თავით საუკეთესო გადამღებ ჯგუფს, ხო ასე ვითომდა ახალისებდნენ ხოლმე. და ყველაზე გამორჩეული და განსაკუთრებული ფილმი იმერული ესკიზები, რომელიც არის მისი ბავშვობის ანარეკლი, რამდენადაც თვითონ აღნიშნავდა ყოველთვის. მაგრამ ამის შემსრულებელს მეძებდი დიდი ხანი და მეძებდი და ვერნახტ, ვერსად ვერნახტ. აი, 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 აი. ახალი მოყვაფეს თავზე. ამდენად დავუნდა ფილმში არ მეშკეთარო შემსრულებელ. და უცბადეა ესაზე. ეს რა იყო მეტი და შენ დავაშორდ. აა, კი რა გავიჟი, მე მეჩი რა საბარაკო. Там же мне шли там ещё. Ну, всё, бабя. Синичин, жембедя. Синичин. Чем же ж сказала, им то голос, это сами чеби шли, да, рагацам гапс, всё шехата. А чем шли, шли? А ну да, мазарс, сарудо. И где хрен? Чем же вставлебя? Мы там дизмозацеровать гребулобден. საერთო სიმაში და ამას რა როლია, კი გაპირულია, ჩამოძიც ისე როგორც მე ჩავდიოდი იმერეში. სამსახიობო მონაცემებით ამას ვამბობ ხოლმე ყოველთვის, არ გამოვირჩეოდი, ამიტომ ბევრი არც არაფერი დაუვალებია ჩემთვის, უბრალოდ და მე გავიარე, გამოვიარე და მე ალბომი ვათვალიერე, სულ ეს იყო ჩემი, მაგრამ თვითონ მოინდომა, ასე უნდოდა მისი შვილი, აი რა კი ეს მის ბიოგრაფიას ეხებოდა, აი ეს უნდოდა რომ ის ვინც იხსენებს ამას ყველაფერს, რაღაც მის შვილი ყოფილიყო. ადამიანის მიმართ სიყვარული, ქვეყნის მიმართ სიყვარული, ეს ჩანს ყველა მის ფილმში. როდესაც რაღაც ხელოვნების ნაწარმოები ეხება მარადიულ ღირებულებებს, ის ყოველთვის არის ინტერესის საგანი. შეიძლება ფორმები იცვლება, რა თქმა უნდა, გამოხატვის ფორმები, მაგრამ ინტერესის საგანი მაინც ყოველთვის ის არის. აი მე გავიხსენებდი ნანას ერთი მეგობრის ნათქვამს, მე არ შევსწრები ვარ მათ საუბარს, ეს მისგან ვიცი. ასე მითხრაო რაღაც ხნით ადრე სიკვდილამდე, რომ არ მეშინიაო,
არ მეშინია სიკვდილისო, იმიტომ რომ მეც და ჩემმა შვილმაცო ისე ვიცხოვრეთ, რომ არასოდეს არავინ არ დაგვიჩაგრავსო. აი ეს შეიძლება მის კრედოდ ჩავთვალოთ. რომ სხვის ხარჯზე არასოდეს არაფერი არ უნდა ისურვო. Thank you.